ძალიან მიხარიათ, ძალიან კარგად წყობაზე ვარ დილიდან, იმიტომ რომ ჯერ რადიოში ვიყავით, შემდეგ სკოლაში მივედით და როგორც კი სკოლაში გავიგეთ, რომ უნდა მისულიყავით, ასეთი დახვედრა გქონდა ბავშვების, ძალიან გაგვიხარდა, ძალიან თბილად დაგხვდნენ კარგად, ძალიან მე სიამოვნა ეს ყველაფერი, რომ მე ხალხს ძალიან უყვარვარ. არამარტო ქართველებს, არამედ რუსებსაც ძალიან უყვარდა და ეს ძალიან მიხარია.